აფხაზეთის შემოქმედებითი კოლექტივების საქმიანობის გასაძლიერებლად აფხაზეთის მთავრობა დამატებით ფინანსურ რესურსს გამოყოფს. სფეროს წარმომადგენლებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრთან ერთად შეხვდა. მონაწილეებმა სამშვიდობო პროცესში კულტურული დიალოგის მნიშვნელობაზე და შემოქმედებითი ინიციატივების მხარდაჭერის შესაძლებლობაზე ისაუბრეს. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს იმ შრომისთვის, ღვაწლისთვის, რასაც წლების მანძილზე ახორციელებდნენ და აფხაზეთის კულტურას ჩვენ საზოგადოებაში წარმოაჩენდნენ. ჩემი გადაწყვეტილებით მინდა გავაჟღერო, რომ მათ მივეცით საშუალება ფინანსური რესურსის, რომ წლის ბოლომდე შეასრულონ ერთი გალა-კონცერტი ან მივლინება, რომელიც მათ დაეხმარებათ კიდევ უფრო მეტად აწიონ საკუთარი სახელი, აფხაზეთის სახელი ჩვენ საზოგადოებაში და საერთაშორისო დონეზე. 10 წლის განმავლობაში ჩვენ ისტორიაში, ჩვენ შემთხვევაში მსგავსი ინიციატივა არ მახსოვს. ეს არის მართლა განსაკუთრებული, ძალიან დასაფასებელი. ხელოვანს ცოტა ჭირდება თანადგომა იმისთვის, რომ გაიხაროს. დღევანდელ შეხვედრაზე ძალიან მნიშვნელოვანი რამ გააჟღერა ბატონმა გიორგიმ ის, რომ ამ წლის ბოლომდე დაგვეხმარება ყველას ნებისმიერ ჩვენი ინიციატივისთვის ფინანსურად. ეს ძალიან კარგი სიახლე იყო და ჩვენ ძალიან მოხარულები შევხვდით ამ ინიციატივას.